რამდენიმე წუთში ორდღიანი მუსიკალური ფესტივალი თბილისი ოუფენი არის გაიხსნება. ფესტივალი წელს მესამედ ტარდება და ამჯერად ის თბილისთან ახლოს კოჯრის ტერიტორიაზე გაიმართება. ფესტივალში მონაწილეობას მიიღებენ ქართული და უცხოური ჯგუფები, რა მოლოდინი აქვთ ორგანიზატორებსა და შემსრულებლებს. პირდაპირ ეთერში თამთა გაზაშვილი გვერდება, რომელიც თბილისელ მელომანებთან ერთად აპირებს ფესტივალზე დასწრებას თამთა საღამოშიდობს. ორდღიანი მუსიკალური ფესტივალი თბილისი ოუფენი არის 2012 რამდენიმე წუთია გაიხსნა. მსმენელს თბილისი ველის ტერიტორიაზე შემოსვლის შესაძლებლობა 3 საათიდან აქვს. ფესტივალში მონაწილეობას ქართულ ჯგუფებთან ერთად უცხოური ჯგუფებიც მიიღებენ. ფესტივალის პირველი დღის პირველი შემსრულებელი ქართული ჯგუფი სვანსი იყო. ალტერნატიული მუსიკის წლის ივენთია. ანუ პირველი ჯგუფი არის სვანსიხი, მერე ჩვენ რა. ესე თქვა ხსნი, ვიწყებთ რა, ვახურებთ. შემდეგ დაიწყება ელექტრო სანრაიზე, რომელიც გაგრძელდება დილის 6 საათამდე. ჰედლაინერი იქნება დიოფი საფრანგეთი და მერე ზუ ბრაზილიის შვედეთიდან. ფესტივალი ორ ძირითად ნაწილად არის დაყოფილი. პირველი ნაწილი ცოცხალი შესრულება ღამის 12 საათამდე გაგრძელდება. 12 საათიდან დილის 6 საათამდე დაიწყება მეორე ნაწილი სანრაიზ, სადაც ქართული და უცხოური ჯგუფები ელექტრონულ მუსიკას შეასრულებენ. ამისათვის სპეციალურად გამოყოფილი არის კემპინგის ტერიტორია, სადაც სვენელებს შესაძლებლობა აქვთ გაშალონ კარვები. რა შეეხება ხვალინდელ დღეს, ფესტივალში მონაწილეობას მიიღებენ ცნობილი ავსტრალიური ჯგუფი და ფიქსი, ასევე ერთსაათიანი მუსიკალური პროგრამით წარსდგება ლეგენდარული როკ ჯგუფი დდდ, იური შევჩუკის ჯგუფი ქართველი მსმენელისათვის ცნობილ ჰიტებს შეასრულებს. დიდი მადლობა, ეს იყო თამთა გაზაშვილი.